შენ რამდენ შეგირობი ერთ ყველაზე მეტი ყულაბაში რო ბლატაობ აქა? 500,000 ლარამდე. გეჭირდი ერთი. ჯეტიაში არ გეკითხები. ჯეტიაში არ გეკითხები მეც, არც მე. 500,000 ლარი ქონდა შენ ყულაბაში? 500 ან 1000, ზუსტად აღარ. აა, 500 ან 1000? და რაში გადახარჯე ეს ხო 1000 ლარი? მაგალითად აი ესეთ წვეულებებზე. 5000 ლარი. რაში დახარჯე 5000 ლარი? <laughs> ჭამაში. რა ჭამე ეგეთი ბიჭო? <laughs> ყველა დღე შაურმას ავჭამთ. ღმერთმა შეგარგოს. მადლობა. კაი. ყულაბაში ყველაზე მეტი რამდენი შეგიგროვებია? 1000 ლარი. რამდენ ხანში? ერთ წელში. და რა უქენი მე მაგ ფულს? დავხარჯე. რაში? ფრიქსები და რაღაცები ვიყიდე. ა ძმა, შენ თუ ფრიქს ყიდულობ 1000 ლარად, შენ მიხდი თურმე ხელპას და რავი, უფროსო მადლობა. 1000 რაღაც ლარი. 1000 რაღაც ლარი? 1000-ის მერე აღარ დაითვალე? არა. შენ მდიდარი ბავშვი ხარ. რაში დახარჯე ფული? სხვა ქვეყანაში წავედი. გერმანიაში. ვა! ბავშვები რას გულაობენ ნახე? შენ გურჯაანელი ხარ? კი. გურჯაანელი ბავშვები ნახე გერმანიაში დადიან ყულაბის ფულით. ყოჩაღ შენ? 1000 ლარი. რამდენ ხანში? ხუთ თვეში. და რა ქენი მაგ 1000 ლარით? ჯერ არაფერი, კიდევ ვამატებ. აი შენ ისე გაცვე, აი ბიზნესი უნდა დაიწყო მგონია. დუბაიში წავალ. რას დასეირნებენ ეს გურჯაანელი ბავშვები დუბაიო, შვედეთიო?